ეთერშია კურიერი 6 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. გამოშვებას ვიწყებთ ბოლო ინფორმაციით კავკასიის მედიცინის ცენტრიდან, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქია მოთავსებული. ილია მეორე რეანიმაციაში რჩება. სასულიერო პირების ინფორმაციით კონსილიუმში, რომელიც წამყვანი ქართველი სპეციალისტებისგან შედგება, დამატებით თურქი ექიმებიც ჩაერთვებიან. კლინიკაში რჩება საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი. ადგილზე დილიდან იმყოფება თამარ თათარაშვილი, ის პირდაპირ ეთერშია, გისმენთ თამარ. ქვეყნის ყველა წამყვანი სპეციალისტი და მედიკოსი თანხმდება, რომ ვითარება არის რთული და პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობა სჭირდება დაკვირვება და მონიტორინგი. ეს პროცესი მისი კლინიკაში შემოყვანის წუთიდან ხორციელდება. ყველა წამყვანი სპეციალისტი, მედიკოსი, კონსილიუმის 8-კაციანი ჯგუფი უწყვეტად დაკვირდება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას. გაწერილი არის პროტოკოლი, ის ღონისძიებები თუ რა მკურნალობა უნდა ჩაუტარდეს ილია მეორეს და ეს პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ერთი საკითხი, რომ ის პირველადი ჩივილი, რომელიც ჰქონდა პატრიარქს, რის გამოც ის შემოიყვანეს კავკასიის მედიცინის ცენტრში, ეს იყო კუჭიდან ძლიერი სისხლდენ არის აღმოფხრილი, ეს პრობლემა მოგვარებულია, თუმცა ახლა მის ჯანმრთელობის მდგომარეობა სჭირდება დაკვირვება. გასათვალისწინებელი არის, როგორც მედიკოსები ამბობენ, ბევრი გარემოება, ასაკი, მისი ასევე ჯანმრთელობის ზოგადი მდგომარეობა, წნევის სტაბილურობა და გულის რიტმის მუშაობა. ეს კომპლექსური ღონისძიებები უნდა იყოს მაქსიმალურად გატარებული იმისთვის, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დინამიკაში გაუმჯობესდეს. ჯერჯერობით პროგნოზების გაკეთება უჭირთ მედიკოსებს, ყველა აცხადებს, რომ უნდა დააკვირდნენ ისინი მოვლენებს, ყველა შესაბამისი ღონისძიება, რაც არის მედიკამენტოზური მკურნალობა თუ სხვა სახის ჩარევები არის განხორციელებული და ექიმებიც ახლა აკვირდებიან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას, utარებენ ყველა საჭირო კვლევასა თუ ანალიზებს. პაციენტის მდგომარეობა რჩება კვლავ მძიმე, საყურადღებო, მიმდინარეობს მულტიდისციპლინური მართვა. თქვენ როგორც მოგეხსენებათ, ამავდროულად შეიკრიბა კონსილიუმი, რომელმაც გააერთიანა ჩვენი ქვეყნის წამყვანი რეანიმატოლოგები. ფაქტობრივად მათ ყველა შეჯერდა და თანხმდებიან, რომ ამ ეტაპზე მიმდინარე ყველა სამკურნალო ღონისძიებები არის ადეკვატური და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთობლივად, რა თქმა უნდა, ერთობლივი ძალისხმევით მოვახდინოთ დაკვირვება შემდგომ უკვე ყველა პარამეტრის და მაქსიმალურად შეთანხმებულად ვიაროთ პატრიარქის ჯანმრთელობის მართვის საკითხებში. პაციენტს უტარდება ყოველსაათობრივად ანალიზი, კვლავ მაჩვენებლები არის საკმაოდ ისეთი საყურადღებო. შევიკრიბეთ რეანიმატოლოგები, ნახეთ სამედიცინო დოკუმენტაცია, ანალიზების პასუხები, გავსინჯეთ პაციენტი. ვითარება რთულია, იმყოფება რამდენიმე მედიკამენტზე, მისი, ასე ვთქვათ, გულის მუშაობის და წნევის შესანარჩუნებლად. რთულია ვითარება, მნიშვნელოვანი იქნება შემდგომი დინამიკა, რამდენად ეფექტური იქნება ის ჩარევები, რაც განხორციელდა. ამ ეტაპზე რაც შეგვიძლია ვთქვათ, სისხლდენა გაჩერებულია, მედიკამენტების ფონზე წნევის შენარჩუნება ხერხდება. ამ ეტაპზე რაც შეგვიძლია ცალსახად თქვა, მკურნალობა ჩატარებული არის სრული მოცულობით და სწორად. ბუნებრივია, ყველა ღელავს, ყველა განიცდის პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობას. დილიდან კავკასიის მედიცინის ცენტრში არ წყდება ხალხის ნაკადი. საპატრიარქოს წარმომადგენლები სამღვდელოება ყველა იმყოფება კლინიკაში და არიან კომუნიკაციაში ბუნებრივია მედიკოსებთან, რომლებისგანაც იღებენ დამატებით და განახილებული ინფორმაციას მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ასევე ირკვევა ისიც, რომ იგეგმება უცხოელი სპეციალისტების ჩამოყვანა, უფრო კონკრეტულად კი თურქეთიდან წამყვანი სპეციალისტები, მედიკოსები შემოუერთდებიან საქართველოში სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს და ბუნებრივია მისი პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობას ისინი უკვე ერთობლივად დააკვირდებიან. მუდმივად პაუზის გარეშე მიმდინარეობს საჯანმრთელო პარაკლისების აღვლენა, რომელსაც საგანგებოდ მოწყობილ სიწმინდებთან და ხატების კუთხესთან იხდის ესა თუ ის სასულიერო პირი მღვდელმთავრების ლოცვა-კურთხევით და დაახლოებით 10-15 წუთის წინ ბედპერსონალის შეხვდა საზოგადოებას, სადაც იყვნენ როგორც სასულიერო პირები, აგრეთვე საერო ადამიანები და მათ კიდევ ერთხელ ბოლო ინფორმაცია მიაწოდეს მათ მისი უწმიდესობის ამ წუთას არსებული ჯანმრთელობის შესახებ და განაცხადეს, რომ მდგომარეობა სამწუხაროდ არც თუ ისე სახარბიელოა, თუმცა მათ ხელთ არსებული ყველა სამედიცინო ადამიანური რესურსი არის ჩართული აი ამ განკორნების სასწაულებრივი გამოსწორების ვითარებაში.
ამავდროულად მათ დაადასტურეს თავიანთ სიტყვაში, რომ ელოდებიან ძალიან გავლენიან და ავტორიტეტულ ექიმს ან ექიმების ჯგუფს საზღვარგარეთიდან, რომელნიც მოდიან საქართველოში, რათა მათ თავიანთი გამოცდილებით კიდევ ერთხელ შეხედონ არსებულ სიტუაციას და თავიანთი სიტყვა თქვან ამ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ექიმების ჯელობიდან რაც შეიძლება რომ ითქვას, არის ის, რომ პირველი აუცილებელია მანიპულაციის შემდეგ პროცესი ასე უნდა მიმდინარეობდეს, თუმცა აფასებენ როგორც მძიმეს და შემდგომი რაიმე მოქმედებები მხოლოდ იმის მერე განისაზღვრება, რას აჩვენებს დინამიკაში ორგანიზმი. უჩში სისხლის დენის ფაქტი იყო საკმაოდ ისეთი დეციური და ამიტომ მარტივი არ არის ამ ხნის ადამიანისთვის ესე იოლად გამოსვლა. ლოცულობთ მისთვის და ვერ ვთხოვთ მისთვის ხნეობას, ჯანმრთელობას. დილიდან კავკასიის მედიცინის ცენტრში იმყოფებოდნენ საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, მთავრობის მეთაური, პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენ ბუნებრივია ვრჩებით კლინიკაში, ველოდებით განახლებულ ინფორმაციას, დეტალებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა სიტყვიან კონსილიუმის წევრები, როგორი არის პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამ ინფორმაციას ჩვენს მაყურებელს ისევ როგორც მთელი დღის განმავლობაში უყვებოდით, უფრო ცლად მოუყვებით კურიერის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. მადლობა თამარ თათარაშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. კავკასიის მედიცინის ცენტრში დილით იმყოფებოდა საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას მედიკოსებისგან გაეცნო. პატრიარქს მალე გამოჯანმრთელება უსურვა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძე სამედიცინო დაწესებულებაში პარლამენტის თავმჯდომარესთან შალვა პაპუაშვილთან ერთად იმყოფებოდა. ილია მეორის ჯანმრთელობის მდგომარეობას გაეცნო დედაქალაქის მერიც. რეანიმაციულ გამოფხილებაში იმყოფება ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი რთული მდგომარეობა, მაგრამ ინტენსიური მკურნალობა მიდის და იმედი უნდა ვიქონიოთ ყველამ ვილოცოთ, რომ ყველაფერი კარგად დასრულდეს და პატრიარქი ისევ გამოჯანმრთელდეს და დაგვიბრუნდეს. მინდა პატრიარქის ჯანმრთელობა უსურო და მადლობას გადავხდი ექიმებს, ყველა არის ბოლომდე ჩართული, მაქსიმუმს აკეთებენ იმისათვის, რომ სათანადოდ იზრუნონ პატრიარქის ჯანმრთელობაზე. მადლობა ასევე მინისტრს, რომელიც ბოლომდეა ყველაფერში ჩართული და სახელმწიფო რა თქმა უნდა ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ გაგრძელდეს მაქსიმალური ზრუნა პატრიარქის ჯანმრთელობაზე. ახლა მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, რომ ყველა ვიდგეთ ერთად, ვილოცოთ მისთვის. ექიმები იცით კონსულიუმი იყო, განიხილავენ საკითხებს თუ რა როგორ უნდა გადაწყდეს. ყველაფერს აკეთებს სახელმწიფოც, ჯანდაცვის სამინისტრო, ყველაფერს აკეთებენ თითოეული ექიმი, რომელიც ამ არის დაკავებული და ყველაფერი გაკეთება იმისთვის, რომ სამედიცინო ჩარევის შესაძლებელი გახდეს მისი ჯანმრთელობის გამოსწორება. როგორც საზოგადოებისთვის უკვე ცნობილი გახდა, მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ჯანმრთელობის მდგომარეობა ეს მოულოდნელად დამძიმდა, გადმოყვანილია რეანიმაციაში. ჩვენი ექიმები მაქსიმალურად ცდილობენ და ძალიან დიდ ყურადღებას იჩენენ, რომ მისი მდგომარეობა იყოს სტაბილური და ჩვენი იმედი გვაქვს, რომ ეს ასეც იქნება ღვთის შეწევნით. ჩვენ გვინდა დღეს მოუწოდოთ ჩვენს სამღვდელოებას, ჩვენს სამონაზვნო დასს, ყველას მორწმუნეებს განსაკუთრებით ვილოცოთ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ჯანმრთელობისთვის, ვინაიდან ვიცით, რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს მის ლოცვას, მის ზრუნვას ჩვენზე და მის ჯანმრთელობას. პატრიარქი ჯანმრთელობის პრობლემების გამო კლინიკაში ღამით გადაიყვანეს. მას გამოკვლევები და სამედიცინო პროცედურები ჩაუტარდა. სამედიცინო დაწესებულებაში მთელი ღამის განმავლობაში იმყოფებოდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი მამუკა მდინარაძე და ჯანდაცვის მინისტრი მიხეილ სარჯოლაძემ პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობის და კონსილიუმის პოზიციის შესახებ ცოტა ხნის წინ კიდევ ერთხელ ისაუბრა. გაანალიზდა არსებული კლინიკური მდგომარეობა, მისი დადებითი უარყოფითი მხარეები, რას პერსპექტივა შეიძლება, ასე ვთქვათ, რა შეიძლება იყოს პერსპექტიული ხედვის საფუძველი, რა პესიმისტური და აი ამ შეჯამების საფუძველზე შეფასდა ახლა მიმდინარე მკურნალობის ეფექტიანობა და აი პერსპექტიულობა ამ თვალსაზრისით და ნუ რეალურად გაანალიზდა და შესაბამისად ითქვა, რომ
მიმდინარეობს მკურნალობა სწორედ ისე, როგორც უნდა მიმდინარეობდეს. სხვა ალტერნატივა ამ წუთას რეალურად არ არსებობს. ყველანი უკმაყოფილი ვართ, რა თქმა უნდა, არსებული მდგომარეობით, ყველას გვაქვს რასაკვირველია მეტის და უკეთესის მოლოდინი და სურვილი. რასაკვირველია, ეს არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი. ამისთვის უნდა გავაკეთოთ უკლებლივ ყველაფერი. სხვას არაფერს ამაზე მეტად მნიშვნელობა ამ წუთას არ აქვს. რაც შეეხება კონსილიუმზე გამოკვეთილ რჩევებს, მოსაზრებებს და ასე შემდეგ, მთავარი რაც გამოიკვეთა, ეს არის უნდა დავაკვირდეთ პროცესებს დინამიკაში. ახლა ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია ასაკის მდგომარეობის ყველაფრის გათვალისწინებით, ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია თვითონ ორგანიზმს. არის ძალიან ბევრი ინდიკატორი, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება გაუმჯობესება და დადებითი დინამიკა იყოს, ზოგიერთ შემთხვევაში იყოს უარყოფითი. ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჭირდება კომპლექსურად შეფასება და ჭირდება, რა თქმა უნდა, დინამიკაში დაკვირვება. ეს არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი. შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 72 პირი დააკავეს. კიდევ 5-ს ბრალი წარუდგინეს. ნაწილს პენიტენციურ დაწესებულებაში, ნაწილს დაუსწრებლად. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ასლან ქაბულაძე. დაკავებულებს შორის არიან ძმები ფირუზ და რეზო წულუკიძეები, რომლებიც 2024 წელს სალომე ზურაბიშვილმა შეიწყალა. დაკავებულებს ბრალი ედებათ ქურდული სამყაროს წევრობაში, მხარდაჭერაში, შეკრებაში, მონაწილეობაში, მიმართვასა და კანონიერ ქურდობაში. უწყებამ გავრცელა ფარული აუდიო ჩანაწერებიც. თემიდან ფულები უნდა ახლა მეუბნება 50 კიში სამაგნე ფული ამის დავატირე რა. და არ მინდა რომ იფიქროს, მაგრამ ცუდად თუ არ გინდა იფიქროს და მე მეტისტრა. რა გავაკეთო მე? $450 იქ თან მიფიქსირე $450 იქ რომ შენ რომ მითხარი რომ შენი იქ დევსო იქიდან დააკელიო. რატომ მოღენებ ამნაირი როლში რატომ მოღენებ კი მაგრამ არ უნდა შემეკითხო. ამოგაგლიჯა მაგენას. ტიპს ორეკა ვაკაჩავებ კაროჩე რა სადაქტია მაი ბლია რამდენი ხანია გავაჩერეთ სიტუაცია. უშუალო რა გინდაო ჩემთანო ფოტოში არის გამოგენი. და რა როლში გამოგდიო? მაი ვინ იყო? ამნიშნელება ვინ სამირეკა? სამთხოვა. რა ვქნახო მისვლო თავში. ამიტომი შეთავსი არ უნდა იყო წინა სიტუაცია იყო კაროჩე იგივე გააკეთე. არ შეიძლება რომ შეათანხმო ჩვენთან? მე რომ არ ვიყო და უშენოდ ხდებოდა შენებურად გააკეთე, მაგრამ მე რომ ვარ იქ ხომ უნდა მითხრა. კოჩა ვთქვი, მე დაგიძახებ ოსების დედა. ალო, ხოლევან? ორ შაბათს არ მოვიტანს 1-0 დაამატოს მაგის სოლსას და შულსას ვიცე ესე გადაეცა. ჩვენი ძალაუფლება ყველაფერი გამოიყენოს იმისთვის, რომ ის იყოს ერთ-ერთი გამორჩეული ქუჩის პლატნოი, რომელიც იმენა ყველაზე მაღალ სტანდარტებს და ყოფილებს ქურდულისას. ქუჩის კონტროლებაში. რა შეხვედრაზე და შენ აგიხსენი რომ ჩემი ძმები არ მოატყო. მეორეზე აგიხსენი რომ არ მოატყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებთან ერთად გასული ღამის განმავლობაში აჭარაში ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 72 პირი დააკავეს. კიდევ 5 პირს ბრალი წარედგინა, ნაწილს პენიტენციურ დაწესებულებაში, ნაწილს კი დაუსწრებლად, მათ შორის ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს. დადგინდა, რომ სისხლის სამართლის დანაშაულში ბრალდებული პირები აწყობდნენ ქურდულ გარჩევებს და გამოჰქონდათ ეგრეთ წოდებული ქურდული გადაწყვეტილებები. დაკავებულები ეგრეთ წოდებულ ქურდული გარჩევების და შეკრებების დროს უკავშირდებოდნენ ქურდული სამყაროს წარმომადგენლებს, მათ შორის კანონიერ ქურდს, ასლან ქაბულაძეს და პირადი სარგებლის მიღების მიზნით ეგრეთ წოდებულ ქურდული წესების შესაბამისად მოქალაქეებს შორის არსებული ფინანსური და სხვა კრიმინალური სახის დავებზე იღებდნენ გადაწყვეტილებებს, რის შემდეგაც მხარეებს თანხის გადახდას აკისრებდნენ. კონკრეტული ვადების დარღვევის შემთხვევაში კი ფიზიკური ანგარიშწორებითა და სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდნენ. ქართველი სამართალდამცავებისთვის ორგანიზებულ დანაშაულთან და განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებული დანაშაულებრივი საქმიანობის წინააღმდეგ ბრძოლა უმთავრეს ამოცანას წარმოადგენს. ამ მიმართულებით მოქმედებთ და მომავალშიც ვიმოქმედებთ პრინციპულად, მკაცრად და ყოველგვარი კომპრომისების გარეშე. ნებისმიერი პირი, რომელიც არღვევს კანონს და ჩართულია კრიმინალურ საქმიანობაში, კანონის სრული სიმკაცრით აგებს პასუხს.
ბრიფინგზე გეკა გელაძემ უარყო გავრცელებული ინფორმაცია, რომ სპეცოპერაციის დროს ქალი დაიჭრა. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით საპოლიციო ღონისძიებისას აუცილებელი გახდა სპეცდანიშნულების რაზმი. მოქმედებაზე გადასულიყო, რა დროსაც ფანჯრის მინის ნამსხვრევებისგან ერთ-ერთმა ქალმა მცირედი დაზიანება მიიღო. დაჭრის ფაქტს ადგილი არ ქონია საპოლიციო ღონისძიების დროს გახდა აუცილებელი რომ მოქმედებაზე გადასულიყო სპეცდანიშნულების რაზმი და შესაბამისად ფანჯრის ერთ-ერთი მინის ნამსხვრევებისგან მიიღო ქალბატონმა მცირედი დაზიანება. კლინიკამ გააკეთა შესაბამისი განმარტება და ქალბატონი უკვე გაწერილია სახლში. პლენარული სხდომა პარლამენტის თავმჯდომარის ანგარიშის მოსმენი დაიწყო საკანონმდებლო ორგანოში. შალვა პაპაშვილმა კოლეგებს პარლამენტის საქმიანობის ყოველწლიური ანგარიში გააცნო. ისაუბრა მიღებულ კანონებზე, ინსტიტუციურ ცვლილებებზე, შიდა და გარე გამოწვევებზე, ქართული ოცნების სამშვიდობო პოლიტიკაზე, ეროვნულ ინტერესებზე. შალვა პაპაშვილის განცხადებით, ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნა ქვეყნის უსაფრთხოების მთავარი სტრატეგია, რასაც ხელს ვერ შეუშვიან ვერც გარე და ვერც შიდა ძალები. შალვა პაპაშვილმა ყურადღება გაამახვილა ევროკავშირთან ურთიერთობასა და ბრიუსელის მხრიდან უსამართლო დამოკიდებულებაზე. უკვე მეოთხე სესია, რაც საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტი ქართველი ხალხის სახელით და მის საკეთილდღეოდ მუშაობს. 1,100,000 მოქალაქემ ხარი დაუჭირა საქართველოს მშვიდობიან, სტაბილურ, ძლიერ, სუვერენულ და დამოუკიდებელ მომავალს. ერთი წლის წინა ანგარიშის წარდგენისას პარლამენტში არ იყო რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლობა. დღეს პარლამენტში ყავს ერთით მეტი ოპოზიციური ჯგუფი, ფრაქცია საქართველოსთვის სახით, თუმცა ასევე ხედავთ, რომ ეს ფრაქცია გაურკვევლობაშია გაჭედილი. ისევე როგორც დანარჩენი რადიკალური არასაპარლამენტო ოპოზიცია. მათ ერთდროულად უნდათ იყვნენ საქართველოს არჩეული პარლამენტის წევრები და ამავე დროს უარი თქვან არჩეული პარლამენტის ლეგიტიმურობის აღიარებას. მთავარი მიღწევა, რომლითაც მიმდინარე მოწვევის პარლამენტმა უკვე შეუძლია იამაყოს, არის იმ კანონების მიღება, რომლებსაც ისტორიული მნიშვნელობა აქვს დემოკრატიის გაძლიერების და ინსტიტუციური მოწყობის კონსტიტუციურ ჩარჩოში დაბრუნების თვალსაზრისით. დღეს კანონებს იღებს ხალხისგან არჩეული ეროვნული საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც აღარ უწევს დემოკრატიული მანდატის გაზიარება არავისგან არჩეულ, ხშირ შემთხვევაში უცხოეთიდან გაუმჭვირვალედ დაფინანსებულ ჯგუფებთან, რაც ფუნდამენტურად ეწინააღმდეგებოდა დემოკრატიის არსს. ევროკავშირთან ურთიერთობა და ბრიუსელის მხრიდან უსამართლო დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. ამ თემაზე სპიკერმა გამოსვლის დროს ისაუბრა, შალვა პაპაშვილმა გაიხსენა ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობები და შიდა არეულობები, რომლებიც მისი თქმით გარე ძალების და ოპოზიციის კოორდინაციით მიმდინარეობდა. შალვა პაპაშვილმა ისაუბრა 4 ოქტომბრის მოვლენებზეც. სოფლიო პოლიტიკური წესრიგის რყევამ დაგვანახა, რომ არ არსებობენ მუდმივი მოკავშირეები და მეგობრები. არსებობს მუდმივი ეროვნული ინტერესები, რომლებიც ქვეყანამ ნებისმიერ ფასად უნდა დაიცვას. დამოუკიდებლობა დღეს არანაკლებ ძნელია, ვიდრე 40 წლის წინ. დღეს დამოუკიდებლობას ხელახლა გვართმევენ და სწორედ ამიტომ არის ამგვარი გააფთრებული წინააღმდეგობა, როცა ვცდილობთ დავიცვათ სუვერენიტეტი და დავიცვათ საქართველო. ორიოდე კვირის წინ შესულდა 4 წელი, რაც ჩვენ ვუყურებთ ომის ქარცეთში გახვეულ ევროპას. 4 წლის წინ საქართველო მზად აღმოჩნდა, ხმამაღლა ეთქვა უარი ომის ლოგიკაზე. ხალხმა მოგვისმინა, ხალხი გვენდო. სწორედ ხალხის ნების შეცვლა განიზრახეს იმ ძალებმა, რომელთაც საქართველოს დაპატრონება და ქვეყნის სასულე სცენარებში გამოყენება სურთ. სწორედ მათ წააქეზეს რადიკალური ოპოზიცია არჩევნების შედეგების არ მიღებაზე, არ აღიარებაზე, ბოიკოტზე, კრიზისის შექმნაზე, ძალადობრივ აქციებზე, ექსტრემიზმზე, ახალგაზრდების წინა ხაზზე მიშვებასა და რევოლუციური სცენარის აგორებაზე. სწორედ ამ პროცესმა მიიყვანა ქვეყანა 4 ოქტომბრის ხელისუფლების დამხობის მცდელობამდე და შიდა ტერორიზმის გამოვლინებამდე. ტერორისტული რევოლუციის სამარცხინო დამარცხებული მცდელობიდან 5 თვე გავიდა. პასუხად ნაცვლად დემოკრატიისა და სამართლიანობის საუკეთესო პრაქტიკის შესაბამისად განცხადებების მოსმენისა, ჩვენ ხედავთ ევროკავშირის მხრიდან სრულ წაყრუებას, გატრუნვას და ზურგის შექცევას. ჩვენ არ ვდგავართ ცალფეხზე, როგორც ეს ზოგიერთ სურს, სხვის სახლში შეშვების ყელგამოწეული მსურველივით. არამედ ვდგავართ, როგორც საკურთალ სახლში მცხოვრები, ავის და კარგის გამრჩევი, ღირებულებებსა და რწმენაში მტკიცე ერი.
ვარაუდებზე დაფუძნებული დოკუმენტი და ავტორის აღიარება მოსკოვის მექანიზმის დასკვნა ფაქტობრივი მტკიცებულებების გარეშე. ანგარიშის ავტორმა პატრიცია გჟებიგმა, რომელიც ამავდროულად პოლონეთის მთავრობის მრჩეველია, განმარტება გააკეთა და ერთ-ერთ მედიასთან ინტერვიუში განცხადა, რომ მისი დასკვნები საერთაშორისო სასამართლოებთან დაკავშირებით არასწორად იქნა გაგებული. გჟებიგი აცხადებს, რომ საერთაშორისო ტრიბუნალების ხსენება არ ნიშნავს გამოძიების დაწყების მოთხოვნას. თბილისში ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ დოკუმენტი პოლიტიკური შანტაჟის ინსტრუმენტია. ავტორმა სრულად უგულებელყო უწყების მიერ მიწოდებული ინფორმაცია დეზინფორმაციასთან ერთად კი მასში არაერთი შეცდომაა. მე ავყოფილ ვარ მიკერძოებული, როცა ჩამოვედი საქართველოში, ისინი ცდილობდნენ ჩემს წარდგენას, თითქოს მე ვიყავი ევროკავშირის ან პოლონეთის მთავრობის წარმომადგენელი. არა, მე ვარ მეცნიერი. აღიქვეს თითქოს მე საერთაშორისო სასამართლოებისა და საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს ხსენებით სამართლებრივი ბრძოლის დაწყება მინდოდა. არა, მე არ ვამბობ, რომ ახლა გამოძიება აუცილებლად უნდა დაიწყოს, მაგრამ საჭიროა გავითვალისწინოთ ეს შესაძლებლობა, თუ დარღვევების მსგავსი შემთხვევები დადასტურდება ან გაგრძელდება. აბსურდია ხო ეს კაცობრიობის წინაშე ჩატენილი დანაშაული და რაღაც ეხა ისეთი სისულელეები მოვისმინეთ გუშინ ხო სასაცილო ეს იყო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა. მაგრამ ის განმარტება რაც მოვისმინეთ მეტყველებს იმაზე რომ დასკვნა რა თქმა უნდა წინასწარ იყო დაწერილი მათი პატრონების მიერ და აქ ჩამოსვლა იყო უბრალოდ ფარსი. უბრალოდ ვითომ რაღაცეები შეისწავლოს, ჯერ უნდა შეისწავლოს ერთმა ადამიანმა, რომელიც ჩამოდის 2 დღით. ქართული სამზარეულო ალბათ შეისწავლეს, ქართული სამზარეულო, ქართული ღვინო, მაგრამ ის რაც დასკვნაში ეწერა, იყო აბსოლუტური აბსურდი. მოსკოვის მექანიზმის ანგარიშის პარალელურად მმართველი გუნდისთვის უარგუმენტო თავდასხმების კიდევ ერთი დასტურია ევროკომისიის პრეს-სპიკერის განცხადებაც. ყულების სპორტის სასანქციო სიაში მოხვედრის მიზეზებზე საუბრისას ევროკომისიის წარმომადგენელმა ღიად აღიარა, რომ გაჟღერებული პოზიციები არა დეტალური ინფორმაციას, არამედ მის პირად წარმოდგენებს ეფუძნებოდა. ჟურნალისტის კითხვაზე, რატომ მოხდა ყულების სპორტის სასანქციო სიის პირველად ვერსიაში, მან აღნიშნა, რომ მიზეზი ჩრდილოვანი ფლოტის გემებთან ინტერაქცია და რუსული ნავთობის შესაძლო რეექსპორტი იყო, თუმცა დამაზუსტებულ შეკითხვაზე ფლობდა თუ არა კომისია ინფორმაციას რუსული ნავთობის ქართულად გასაღების შესახებ, პრეს-სპიკერმა თქვა, რომ შემთხვევის დეტალების შესახებ ინფორმაცია არ გააჩნია, მაგრამ როგორც მას წარმოუდგენია, ასე ხდებოდა. თბილისში აცხადებენ, რომ მსგავსი რიტორიკა კიდევ ერთი დასტურია, რომ საქართველოს წინააღმდეგ მიმართული კრიტიკა სამართლებრივ საფუძველს მოკლებულია. პორტის იდენტიფიკაცია მოხდა ჩრდილოვანი ფლოტის გემებთან მისი ინტერაქციისა და იმ შეშფოთების გამო, რომ პორტში შესული ჩრდილოვანი ფლოტის გემების შესაძლოა გამოყენებული ყოფილიყო რუსეთის ნავთობის რეექსპორტისა და ჩვენი სანქციების დასარღვევად. საქართველოს ხელისუფლებამ დაადასტურა, რომ შეწყვეტენ ამ რეექსპორტს და ჩვენ გულდასმით გავაგრძელებთ დაკვირვებას ამის პრაქტიკულ განხორციელებაზე. როცა ამბობთ რეექსპორტს, გულისხმობთ, რომ რუსეთის ნავთობი შედიოდა საქართველოს ტერიტორიაზე და ისინი მას ხელახლა ყიდნენ როგორც ქართულ ნავთობს, ამას გულისხმობთ? არ გამაჩნია შემთხვევის დეტალები, მაგრამ როგორც წარმომიდგენია, ასე ხდებოდა. ხორციელდებოდა ნავთობის რეექსპორტი ევროკავშირში. ეს მეტყველებს სწორედ იმ ზერელე დამოკიდებულებაზე, რა ზერელე დამოკიდებულებაც სამწუხაროდ ევრობიუროკრატებს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების მიმართ. სხვათა შორის გავრცელდა ვიდეო რამდენიმე დღის წინ, როდესაც ევროპარლამენტარებმა საერთოდ არ იციან ირანის ლოკაცია, ხო? ნუ გასაგებია შეიძლება გეოგრაფია არ აინტერესებდათ სკოლაში, მაგრამ როდესაც ამხელა ომი მიმდინარეობს, მინიმუმ ახლა უნდა დაინტერესდე ირანის ადგილმდებარეობით, თუმცა ესეთი ზერელე დამოკიდებულება აქვს და სწორედ ეს არის, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ, ვაკრიტიკებთ ევრობიუროკრატების მიმართულებით, ეს კომპეტენციის ნაკლებობა, ზერელე დამოკიდებულება და ნუ თავისთავად ის რომ ევროპულ ღირებულებებს ისინი აშორებენ ევროკავშირს. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ ყავალაშვილმა საქართველოში თურქეთის ელჩთან გამოსამშვიდობებელი შეხვედრა გამართა. მიხეილ ყავალაშვილმა დიპლომატს მადლობა გადაუხადა საქმიანობისა და ქვეყნებს შორის პარტნიორობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. დაკვეთა პარტნიორებისგან ნიკა გვარამია აცხადებს, რომ ოპოზიციის გაერთიანების დავალება ქვეყნის გარედან მიიღეს. პარტია ახალის ლიდერს ერთ-ერთ ინტერვიუში ჰკითხეს პოლიტიკური ერთობის შექმნა. იყო თუ არა დაკვეთა პარტნიორებისგან, რაზეც გვარამიამ დადებითი პასუხი გასცა. ქართული ოცნებისთვის ეს არის კიდევ ერთი აღიარება, რომ ოპოზიცია გარე ძალებიდან იმართება და მათ ინტერესს ატარებს. ეს პოლიტიკური ერთობის შექმნა იყო ერთგვარი დაკვეთა პარტნიორებისგან?
პარტნიორებისგან, პარტნიორებისგან რა თქმა უნდა და პირველ რიგში შიგნით ხალხისგან. ჩვენი ელექტორატისგან, როცა გაჩნდა ეს დაკვირვება, ჩვენ ამას გავყევით. გვარამიას ჩვევია ხოლმე ქვეცნობიერი ღალატობს შიგადაშიგ და პირდაპირ ვისმენთ მისგან თუ როგორ დავალებებს იღებენ მეხუთე კოლონის წარმომადგენლები ქვეყნის ფარგლებს გარედან იმ სცენარის აღსასრულებლად, შესასრულებლად, რაც მათ ავალიათ იმ აგენტურულ საქმიანობაში, რომელსაც სამწუხაროდ ეს მეხუთე კოლონა საქართველოს წინააღმდეგ ახორციელებს. შესაბამისად, ესეც არის პრაქტიკულად პირდაპირი დასტური და აღიარება იმის, რომ დავალებებს რადიკალური ოპოზიცია იღებს ქვეყნის ფარგლებს გარედან. 6 წელზე მეტი ასაკის მსუბუქ ავტომობილებზე აქციზის განაკვეთის გაზრდის ინიციატივას პარლამენტმა პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. ცვლილებებით, რომელიც საგადასახადო კოდექსში შედის, ავტომობილების იმპორტის დროს აქციზის დაბეგვრის ერთიანი მოდელი განისაზღვრება. გამბაჟების საფასური 0-დან 6 წლამდე ავტომობილებისთვის 1 კუბზე ლარნახევრით განისაზღვრება. 6 წელზე მეტი ხნის ავტომობილებისთვის კი გამბაჟების საფასური 4,5 ლარი გახდება. მომზადდა კანონპროექტი, რაც ითვალისწინებს მსუბუქ ავტომობილებზე დაწესებული აქციზის დაბეგვრის მოდელის ცვლილებას. კერძოდ, კანონპროექტით 0-დან 6 წლამდე ჩათვლით ავტომობილებისათვის აქციზის განაკვეთი განისაზღვრება 1 სანტიმეტრ კუბზე 1,5 ლარის ოდენობით. ხოლო 6 წელზე მეტი ასაკის ავტომობილების შემთხვევაში აქციზის განაკვეთი იქნება 4,5 ლარის ოდენობით. შესაბამისად უქმდება 188 მუხლის პირველი ნაწილის ცხრილის მეოთხე გრაფა, რომლითაც ავტომობილებზე დადგენილი იყო წლების მიხედვით დიფერენცირებული აქციზის განაკვეთები. ავტომობილთა უმეტესობის ღირებულება, რომელთაც საქართველოს მოქალაქეები იყენებენ, $4,000-დან $8,000-მდე მერყეობს. ამაზე მცირე კვლევა რომ ჩაგეტარებინათ, ეს ძალიან ცხადი იქნებოდა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, არა იმიტომ რომ მათ გემოვნება არ აქვთ და არ სურთ უკეთესი ავტომობილის შეძენა. უბრალოდ იმიტომ რომ მათ საშუალება არ აქვთ მრავალმილიონიანი ავტომობილები შეიძინონ. კანონპროექტის შედეგი იქნება, კიდევ ერთხელ ვამბობ, ძველი ავტოპარკი, საფრთხის შემცველი ავტომობილების მომრავლება, გაუარესებული ეკოლოგია, გაღარიბებული ხალხი. ქვეყანაში ბრუნვაში ყოველწლიურად შემოდის ხდება იმპორტი დაახლოებით 80,000 მეორადი ავტომობილის და აქედან 0-დან 6 წლამდე ავტომობილის შეძენა ხდება მოსახლეობის მხოლოდ 5-6%-ის მიერ. ანუ ძალიან დაბალია შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ უბიძგოთ, ვაიძულოთ და ის მათ შეძლონ, რომ იყიდონ უფრო ახალი ავტომობილი ვიდრე ძველი. შესაბამისად ეს გამოიწვევს ადგილობრივი უკვე არსებული აკპყოფი ავტომობილების ავტოპარკის კიდევ უფრო მეტად მიმოქცევაში დარჩენას, ანუ ყველა ფლობელი, რომელსაც არ შეუძლია უფრო ახალი ავტომობილი შეიძინოს, შეიძლება რომ ასეთი მეორადი ძველი ავტომობილის სიცოცხლის უნარიანობა ხელოვნურად გაზარდოს და რა თქმა უნდა ეკოლოგიურ თვალსაზრისით შეიძლება მივიღოთ კიდევ უფრო მეტი ზიანი. ასევე გაძვირდება ადგილობრივი ავტომობილები, უკვე არსებული ავტომობილები. მოქმედი რედაქციის მიხედვით 1 წლამდე, ანუ 0-დან უახლესი და 2 წლის ჩათვლით გამბაჟების კოეფიციენტი ლარნახევარია. 3 წლის მანქანის შემთხვევაში ლარი და 40, 4 წლის ლარი და 20, 5 წლის შემთხვევაში 1 ლარი, ხოლო სამწუხაროდ მოქმედი რედაქცია ახალისებს 6 წლიდან 9 წლამდე ავტომობილების შემოყვანას. ჩვენ ვერ მივიღებთ ამ შემთხვევაში იმ კანონს, რომელიც ყველასთვის მოსაწონი იქნება, მაგრამ ამას აქვს პლუსები და შესაბამისი გამოწვევები. აღნიშნული კანონპროექტი ერთი მხრივ წაახალისებს ადამიანებს, რომ შედარებით უფრო ახალ მანქანებზე გადასხდნენ და ახალი მანქანები შემოიყვანონ, ხოლო მეორე მხრივ ეს არ ეხება რეექსპორტს და თავისუფლად იქნება შესაძლებელი, რომ რეექსპორტი განხორციელდეს, რაც შეეხება ძველი მანქანების ჩანაცვლებას. დიახ, მიზანიც ეს არის, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ის მოძველებული ავტოპარკი, რაც სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არის, გამოუჭობესდეს.
ირანის უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელი ალი ლარიჯანი მოკლულია. ხამენეის მკვლელობის შემდეგ სამიზნე ნომერი 1 ისრაელის იერიშს ემცხოვრობა. ინფორმაცია უკვე დაადასტურა ისრაელის თავდაცვის მინისტრმა. ირანულ მხარეს ჯერჯერობით განცხადება არ გაუკეთებია. გავრცელებული ცნობით 16 მარტს ლარიჯანი შენობაში შვილთან ერთად იმყოფებოდა. მედია წერს, რომ იერიში იმდენად მასშტაბური იყო, რომ მისი გადარჩენის შანსი არ არსებობდა. ხამენის ლიკვიდაციის შემდეგ ირანის ფაქტობრივი მართვა საომარი მოქმედებების დროს სწორედ ლარიჯანიმ გადაიბარა. მანამდე ხამენემ მას საპროტესტო აქციების ჩახშობა და ქვეყნის ომისთვის მომზადებაც დაავალა. ის კურირებდა მოლაპარაკებებს ირანის ბირთვული პროგრამის შესახებ. სახალის ინფორმაციით მოკლულია ასევე გასამხედროებული ფორმირება ბასიჯის მეთაური გოლამრეზა სულეიმანი. უყურებთ კურიერს 6 საათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით. გენერალურმა ინსპექციამ დაცვის და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის 2 თანამშრომელი დააკავა. თბილისის მთავარი სამმართველოს პატრულო ინსპექტორი ქრთამის აღების ფაქტზე აიყვანეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ცენტრის ბაზებში სხვადასხვა პირის უკანონოდ გადამოწმების და ინფორმაციის მიწოდების ანაცვლოდ ქრთამი აიღო. რაც შეეხება დაცვის პოლიციის თანამშრომელს, ის სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და სიყალბის ბრალდებით დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა 1982 წელს დაბადებულმა იაკობ კაცაძემ სხვადასხვა პირების შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ცენტრის ბაზებში უკანონოდ გადამოწმებისა და შესაბამისი ინფორმაციის მიწოდებით სანაცვლოდ ქრთამის სახით აიღო ფულადი თანხა. რაც შეეხება დაცვის პოლიციის თანამშრომელს, შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ ის სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და სამსახურებრივი სიყალბის ბრალდებით მოსამართლის განჩინების საფუძველზე დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ აჭარის დაცვის პოლიციის მთავარი სამმართველოს უფროსმა 1991 წელს დაბადებულმა კარლო ურუშაძემ ბოროტად გამოიყენა თავის სამსახურებრივი უფლებამოსილება. კერძოდ, მის დაქვემდებარებაში მყოფ თანამშრომელს პერიოდულად ავალებდა არაგაბარიტული ტვირთების დაცვა-გაცილების შესახებ ბრძანებებში ყალბი მონაცემების შეტანას, მათ შორის არაგაბარიტული ტვირთების დაცვა-გაცილების განმახორციელებელ პირებად მასთან ახლო მეგობრულ ურთიერთობაში მყოფი თანამშრომლების მითითებას, რომლებიც რეალურად აღნიშნულ საქმიანობას არ ახორციელებდნენ. შედეგად ბრძანებაში მითითებულ პირებს პერიოდულად ერიცხებოდათ ფულადი დანამატები, რითაც არსებითად დაიღო სახელმწიფოს კანონიერი ინტერესი. დაავადებათა კონტროლის ცენტრმა რეგიონებში სკრინინგი დაიწყო. მოქალაქეებს უფასოდ ჩაუტარდებათ ინფექციური დაავადებების, ძუძუს და საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგი. ასევე არაგადამდები დაავადებების პრევენციული გამოკვლევები. გამოვლენილი დაავადებების დიაგნოსტიკა და მკურნალობა სახელმწიფოს სხვადასხვა პროგრამით ფინანსდება. სკრინინგის აქციები მოიცავს ძუძუს კიბოს, საშვილოსნოს ყელის კიბოს, პროსტატის კიბოს და კოლორექტული კიბოს სკრინინგებს. სკრინინგები ჩატარდება 59 მუნიციპალიტეტში. სულ დაგეგმილია 354 აქციის ჩატარება. სკრინინგული აქცია და ზოგადად სკრინინგული კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია დაავადებების ადრეულ ეტაპზე გამოვლენისთვის, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ადამიანის დროული მკურნალობისთვის და სწრაფად გამოჯანმრთელებისთვის. საქართველოს ქართული ღვინის და ალკოჰოლიანი სასმელების მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ გამოფენაში მიიღო მონაწილეობა. Pro Wine Düsseldorfში 26-მა ქართულმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა, გაიმართა ქართული ღვინის პრეზენტაცია და დეგუსტაცია. ღვინოსთან ერთად წარმოდგენილი იყო ქართული სამზარეულო და გასტრონომია. გამოფენა მნიშვნელოვანია მეწარმეებისთვის იმ კუთხით, რომ გამოიძიონ ახალი იმპორტიორების, შეხვდნენ პოტენციურ პარტნიორებს, წარადგინონ საკუთარი პროდუქტი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქართული ღვინის ცნობადობის ამაღლების კუთხით. გამოფენის ფარგლებში გაიმართა ქართული ღვინის სემინარები, დეგუსტაციები, მასტერკლასები. დაინტერესება საკმაოდ დიდია. წლის ბოლომდე დაგეგმილია არაერთი გამოფენა საერთაშორისო საექსპორტო ბაზრებზე, რაც თავისთავად ხელს შეუწყობს როგორც ცნობადობის ამაღლებას, ასევე ქართული ღვინის საექსპორტო პოტენციალის გაზრდას. ჩვენი ხარისხიანი პროდუქცია საკმაოდ მოწონებას იმსახურებს. ეხლა ჩატარდა მუნდუს ღვინის კონკურსი. აქ დავიმსახურეთ ჩვენმა კომპანიამ საუკეთესო ქართული ღვინის წარმოებლის პრიზი, ასევე ძალიან ბევრი ოქროს медали და ეს რა თქმა უნდა გვეხმარება, რომ ადგილობრივ მოხმარებლებს და ვიზიტორებს გავაცნოთ ჩვენი ღვინო. Დაკამშობის ბოლოს ვუბრუნდებით პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ცოტა ხნის წინ მეუფე შიო მედიასთან გააკეთა კომენტარი და განცხადა, რომ პარამეტრები მცირედით გაუმჯობესებულია. მისი ინფორმაციით, გვიაღამით თურქეთიდან რეანიმატოლოგს ელოდებიან, რომელიც პატრიარქის მდგომარეობას შეაფასებს. ჯანმრთელობის მდგომარეობის გავარესების გამო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი რეანიმაციაში რჩება. ილია მეორე კავკასიის მედიცინის ცენტრში კუჭიდან მასიური სისხლდენი შეიყვანეს. თურქეთიდან ველოდებით ხამის პირველი საათისთვის სპეციალისტ, რეანიმატოლოგს,
ამჟამად მიმდინარეობს იგივე თერაპია, რომელიც აქამდე იყო დანიშნული და ელოდებიან როგორ დინამიკა იქნება პატრიარქის მდგომარეობის, წნევის პარამეტრები და ასევე სხვა, იმისთვის რომ განსაზღვრონ შემდგომი ფორმალობა. როგორც ვიცით, არის მცირედი უკეთესობა შეინიშნება უკვე და დამაიმედებელი არის. თავარია რომ ვილოცოთ ყველა მთელმა საქართველოს ჩვენმა მრევლმა ხალხმა მისი ჯანმრთელობისთვის. დღის სიახლეებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე rusavi.org-ი ან დაასკანერეთ QR კოდი და შემოგვიერთდეთ Facebook-ზე. არ გადართოთ წინ გეულდებათ სპორტის სიახლეები. ვაშა დვალიშვილთან ერთად.